წარმოიდგინეთ ახლა სასახლის თეატრს აქვს 80 წლიანი ისტორია. წარმოიდგინეთ ისიც, რომ ამ თეატრში ასწავლიდნენ ვერიკვან ჯაფარიძით და სერგო ზაქარიაძით დაწყებული, დამთავრებული ბიჭიკო ჩხეიძით და ვისიც არა. ალბათ არ ეყოფა 10 გადაცემა მარტო რომ ჩამოვთვალოთ ვინ დადიოდნენ სასახლის თეატრში. აქედან გამომდინარე, ჩვენ რასაკვირველი ამაყები ვართ და ვამბობთ, რომ საქართველოში უფრო დიდი ისტორიის თეატრალური სტუდია არ არსებობს, რომლებიც ბავშვებს ასწავლიან თეატრალურ ხელოვნებას, უფრო დიდი ისტორიის, დიდი დამსახურების და ესეთი ღირსეული თაობის ამსტელებს. ეს ტრადიცია გრძელდება დღემდე. ერთმანეთზე უკეთესი პედაგოგები მოდიან, მუშაობენ და ზრდიან ქართული თეატრის კადრებს. ნიცით რა, ჯერ კიდევ, აი მე თვითონ როცა სკოლის მოსწავლე მოვედი სასახლეში, აი სამოქალაქო პასუხისგებლობა რა იყო არ ვიცოდით თვითონ ტერმინი, მაგრამ შეგნებაში და აი კონტექსტში რომ ჩვენ პასუხისგებლიანი მოქალაქეები ვიყავით, ამას სასახლე გვასწავლით. იმ დამოკიდებულებებით, იმ ურთიერთობებით, იმ ეზოს დალაგებით, იმ ქუჩაში გამოსვლით და რაღაცა მოხუცებზე ზრუნვით, რასაც დღეს ყველა ქადაგებს და მაშინ სასახლეში ვითარდებოდა ეს უნარი. არ ვიცი, მე ერთად ვიზდებოდით ყველა სფეროს და პიონერ ფილმის ბავშვებთან მეგობრობდით, ხო, ზიურელებთან, ერთობლივ ღონისძიებებს ვაკეთებდით და ხვდებოდით ისეთ მსახიობებს, რომელთა შეხვედრაზეც ოცნებით და ყველა. მე მახსოვს სოფიკო ჯეურელის საღამო, მახსოვს მედია ჩახავას საღამო, სხვათა და სხვათა და სხვათა. ამ კუთხით ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ჩემთვის, რომ დღეს მე ვარ თეატრალური მიმართულების ხელმძღვანელი იმ მიმართულებისაც, რადგან მე თვითონ პატარაობიდან გავიზარდე და რაღაცა ერთი კაი არტისტის ცხოვრებით ვიცხოვრე და რამდენიმე როლიც კი ვითამაშე ამ სცენაზე. ჩემი სახელია ანა ნოფარულავა, ვარ 11 წლის. ჩემთვის სასახლე არის ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. აქ დავდივარ 8 წელია, 4 წელს სასახლეში შემოვედი, ხატულ კითხვით დავიწყე. შემდეგ 9 წელს სასახლეში უკვე გავხდი თოჯინების თეატრის მსახიობი, დავდგით პატა-პატა სპექტაკლები, როგორებიც არის ურშა, გელდასამთიკანი, ბატისჭუკი, მაკრატონა და ასე შემდეგ. ჩემი ოცნება იყო, რომ მე თამაშა მანანოს როლი ბატისჭუკში და პირველი დღეს როდესაც გამოვედი, მითხრეს რომ მანანოს როლს მათამაშებდა და ანუ პატარა რო ვიყავ, ყოველთვის როცა უყურებდი თეატრებს, ყოველთვის მინდოდა რომ მანანოს როლი მეთამაშა მაინც. და ეს სურვილი რომ ამეხდა, ამის შემდეგ დამეწყო უფრო და უფრო სხვა სურვილები, რომ მეთამაშა სხვადასხვა როლები. ასე ჩემი ცნობა იყო ტინკერბელი, ახლა რომ თამაშობ პიტერ პენს, თითქოს ვისვენებ რაღაცნაირად, განვიტვირთები სახლში თუ რაღაცნაირად დავიღლები, აქ მოდივარ და განვიტვირთები ხოლმე. ჩემი ცხოვრება მართლა ძალიან გამამზადა, ზღაპრულად მომიწყო მთელ ჩემი ცხოვრება და მე ამ ზღაპრის ლამაზი გმირი გამხადა. ჩემი თვის სასახლე არის ჟანგბადი, რომლის გარშემო მე ალბათ სიცოცხლეს შეძლებ.